ჩვენ სუსის მიმდებარე ტერიტორიას უბრუნდებით ლევან ხაბეიშვილისა და მურთაზ ზოდელოვას დაკავებას, სადაც ბექა ბასილაია ადვოკატი იმყოფება ჩაგურთობა პირდაპირ ეთერში. ბექა, ამ დრომდე არ ეძლევათ მათ ადვოკატებთან შეხვედრის უფლება, როგორც ხვდებით, თქვენ გარეთ ხართ კვლავ და ელოდებით ამ შეშვებას. ხო, ეს იმ კანონდარღვევების გაგრძელება, ალბათ ეს ყველაზე ნაკლები პრობლემაა ამ წუთას. თავარი არის, რომ სრულიად გამოგონილი, თითიდან გამოწვეული, არარსებული გარემოებებით ყავთ დაჭერილი ორი ადამიანი. ეხლა ლევან ხაბეიშვილის ბრალდება არის კომიკური, მაშინ ნებისმიერ საარჩევნო სუბიექტი, რომელიც საჯარო მოხელეებს პირდება ხელფასების ზრდას, უნდა დააიჭირო ყველა წევრი. ეს აბსურდი ყველას კარგად გვესმის, რაც შეეხება მურთაზ, მასთან შესვლას ვცდილობ ზოდელავასთან. მურთაზი დაიჭირეს, რატო? პასუხი არ არსებობს. სუსის წარმომადგენელმა რაც ისაუბრა დღეს, ეს იყო სამარცხვინო ტყუილები და თუ თვითონ ადგილზე არ იცოდა რა მოხდა, ვინც დაუწერა და ის ტყუილები ვინც დაწერა, არა მხოლოდ მის პასუხისმგებლობა, ვინც გააჟღერა მის პასუხისმგებლობა და ვინც დაავალა იმათ პასუხისმგებლობა, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ პასუხისმგებლობაზე არა მხოლოდ თქვა რაღაც სამართლებრივად, არამედ მორალურადაც აი ახალგაზრდა ხალხი არიან, არ ცხვენიათ რომ აი ისე აბსურდებზე ლაპარაკობენ ხვალდაზე ტელევიზიაში რომ გამოვა კერდა დღესვე კადრები რო დაიდება, გამოჩნდება რომ არავით არ გაქცევას იქ ადგილი არ ქონია და ადამიანი პირიქით ეუბნებოდა რომ ჩემი ტელეფონი დამიბრუნეთ, თორემ ფეხს არ მოვიცვლი აქედან. სულს არც კი ქონდა გადაწყვეტილი იმ მომენტში ის გადმოეყვანა აქ თუ არა, მხოლოდ იმის გამო რომ ტელეფონი გასტაცეს და ტელეფონის უკან დაბრუნებას ითხოვდა, ამის გამო დააკავეს და ეხლა ტენიან 353-ე მოხდა. თუმცა არავის არ აქვს ამ შემთხვევაში იმის ილუზია, რომ ეს შეთითხნილი საქმეები სასამართლოში რაღაც სამართლებრივ ჩარჩოებში მოექცევა, იმიტომ რომ სასამართლოშიც დახვდებიან აი იგივე ყოველგვარი რაღაც მორალისგან და სირცხვილის შეგრძნებისგან დაცლილი მოსამართლეები, როგორც თქვათ ეს სუსის თანამშრომლები, ვინც ამ ტყუილებს აბრალებენ და ისინიც იგივენაირად იმსჯელებენ ამ აბსურდზე, რაც არ მომხდარა ისეთ გარემოებებზე, იმიტომ რომ ხელისუფლებას აქვს ამოცანა ერთადერთი. სუსი იქნება, პროკურატურა იქნება, CKPD იქნება, GDD იქნება. ესენი უნდა მოემსახურონ მხოლოდ იმანიშვილის ძალაუფლების შენარჩუნებას. სხვა რაიმე ფუნქცია ამ უწყებებს არ გააჩნია. ბატონო ბექა, აი სახალხო დამცველი გამოგეხმაურათ რამდენიმე წუთის წინ სულ ახლახანს და ცნობილი გახდაო სახალხო დამცველისთვის ადვოკატის საჯარო მიმართვიდან გახდა ცნობილიო, რომ რამდენიმე საათის განმავლობაში ადვოკატებს არ ეძლევათ ლევან ხაბეიშვილთან და მურთაზ ზოდელოვასთან შეხვედრის შესაძლებლობაო. დაცვის უფლება გარანტირებულია საქართველოს კანონმდებლობით და საგამოძიებო უწყებები ვალდებული არიან არ შეუშალონ ხელი ამ უფლების ეფექტიანად განხორციელებას. მოვუწოდებთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს დაუყოვნებლივ უზრუნველყოს ბრალდებულიდან მათი ინტერესის დამცველი ადვოკატების შეშვება. თქვენ ადგილზე მისვლაც მოითხოვეთ ლევან ხაბეიშვილს, თქვენ არა მეორე ადვოკატმა, მაგრამ მხოლოდ ამ განცხადებით შემოიფარგლა ლევანი ასელი. ერთა იგივე ვითარება. აქ მარტივად დგას საკითხი, ძალიან მარტივად. სახალხო დამცველი იმაზე კი არ უნდა საუბრობდეს, რომ ადვოკატი ვერ ხვდება დაკავებულებს. უნდა საუბრობდეს, რომ ეს უკანონო დაკავება, როგორც ლევანის, ისე მურთაზის შემთხვევაში. სახალხო დამცველი გუშინ რო საუბრობდა, რომ იცით რა დემონსტრანტებს მოუწოდებდა, თავი შეიკავეთ ესკალაციისგანო. მოუწოდებდა ხალხს, ვისაც თავები დაუხეთქეს, მიწაზე აპორთხიალეს, შეურაცხყოფა მიაყენეს და სცემეს. და იმ ხალხის დასჯაც კი არ ითხოვდა, ვინც ეს ჩაიდინა, არამედ დემონსტრანტებს მოუწოდებდა, რომ იცით რა რაღაც კორექტულები იყავითო. ახლა არავის არ ჭირდება მისი ეს მოწოდებები რა. გააკეთოს საქმე, დაიცვას იმ ადამიანების უფლებები, ვის უფლებებიც შელახული, ამ შემთხვევაში შელახულია მურთაზის და ლევანის უფლებები არა იმით, რომ არა მხოლოდ იმით, რომ ადვოკატს ვერ ხვდებიან, ეს ყველაზე ნაკლები პრობლემაა. თავი პრობლემა არის ის, რომ ისინი არიან უკანონოდ დაკავებულები და ამაზე უნდა ისაუბროს სახალხო დამცველი. კი ბატონო, და სულ ბოლოს გითხავთ, არის თუ უკავშირდება თუ არა სალსახად მის პოლიტიკურ გეგმებს ლევან ხაბეიშვილის და მურთაზ ზოდელოვას შემთხვევაში მათ პოლიტიკურ გეგმებს 4 ოქტომბერს დიდ აქციასთან დაკავშირებით. როგორ შეიძლება ეს სხვა რაიმეს უკავშირდებოდეს? აი როგორ შეიძლება? ამენ პირადული ხო არა აქ მამუკა მდინარაძეს რომელიმე მათგანთან, ხო? ანუ მამუკა მდინარაძის პირველი დავალება ეს პოსტზე ყოფნის შემდგომ ასე ასრულებს მის პირველ დავალებას, ასე აღიქმება ეს. ლევან ხაბეიშვილმა თქვა, რომ ეს არის მდინარაძის დავალებას ასრულებს ისო და ამას ველოდიო.
ხო, ბუნებრივია, ეხა დინარაძეს უნდა რომ რაღაცა გამოაჩინოს, თვითონ მაგარი ბიჭია და უნდა ეხა ის იმიჯით ჩამოირეცხოს, რომ სინამდვილეში ტყუილების მოლაპარაკე სპიკერი იყო და სხვა არაფერი. აი გახარიაზე რასაც იძახიან ჰაერიო, ანუ დინარაძეს იმავე ჰაერის გამომშვებია, რასაც გახარიაზე იძახდნენ და ეხა უნდა რომ ძალების დემონსტრირება მოახდინოს, რომ აგერ ფიგურაა და აგერ დაინიშნა და უკვე რაღაც და გამოვიდა რა სამარცხვინო საქმეები ერთ შემთხვევაში ქრთამის მიცემაო თავის თავსთან იურისტს ეძახის და ქრთამის მიცემას აბრალებს ხაბეიშვილს და მეორე შემთხვევაში არარსებულ ფაქტებს ალაპარაკებს მის თანამდებობებს. ხო, ნუ დაპირებას რამიშო აი ბოდოა რა სრულ. კი ბატონო, დიდი მადლობა ბექა ბასილაიას, ჩვენ რა თქმა უნდა დავრჩებით ადგილზე გადამღები ჯგუფებით და გავიგებთ უახლეს ამბებს. მადლობა ის გვერდთხოვოთ.